ეს არის ბანანი. ახლა ამას რომ ვუთხრა, მიდი და არხი გამოიწეროთ, ხო რამე სიზამს? არა, იმიტომ რომ ბანანი არის. არის ის ამან არც არხი, არც YouTube-ი, არც არაფერი. ბანანი არის. დებილი არის ის ამან, ბანანი არის. ვერ მოსთხოვ რომ არხი გამოიწეროს ვერანაირად. მაგრამ აი შენ რითი იმართლებ თავს? შენ რა მიზეზი გაქვს? ეს ბანანი არის გასაგებია. ესე იგი, ვიდეოს სათაური შესავალი შიშველ კაცში. და ვიცი, ახლა ჟურნალისტები, ფსიქოლოგები, რაღაცა მედია წარმომადგენლები, ვიცი კომენტარებში რასაც დაწერთ, რომ უუ, მაგის მეტი ჩვენ რა ვიცით, აქეთ გასწავლი. ნანანანა, მესმის, მაგრამ მაგაზე არ მაქვს საუბარი. შიშველი კაცი არის რეფერენსი დესმონდ მორისის ლიტერატურაზე და მეტი არაფერი. და ხო ამ ვიდეოში მე არ ვისაუბრებ რამე ახალზე, ყველაფერი იქნება 2x2=4, ასე შემდეგ, მაგრამ სიახლე ის იქნება, რომ მიდგომა იქნება სხვანაირი. და ეს არის ის მიდგომა, რაც გვჭირდება, როდესაც ვსაუბრობთ, ანუ ცხადია, რაზეც ვისაუბრებთ, კაცზე. და გვჭირდება, რომ ვიყოთ მიუკერძოებლები, გვჭირდება, რომ ეს განვიხილოთ, ეს არსება, ადამიანი და კონკრეტულად კაცი, როგორც ნებისმიერ სხვა ცხოველს განვიხილავდით თავისი აღწერით, როგორ მოქმედებს, რა ისტორია აქვს და ასე შემდეგ. ხო, და თუ ვიდეო მოგეწონათ, იქნება მეორე ნაწილიც სახელად შესავალი შიშველ კაცში. პირველ რიგში საერთოდ რა ჯანდაბა არის კაცი? და ნუ მარტივი აღწერა იქნებოდა ასეთი. კაცი არის პრიმატთა ჯგუფში მყოფი ჰომო საპიენს საპიენსის ერთ-ერთი, სხვა სილამაზეებთან ერთად, კორპუს კავერნოსუმიანი წევრი. მაგრამ რა არის ადამიანი ზოგადად? ადამიანი არის პრიმატი, ეგეთი, რომელიც შედის სიმიანთა ოჯახში. და სიტყვა სიმიანი არის უბრალოდ ლამაზი ალტერნატივა სიტყვა მაიმუნის. ანუ ადამიანი განა ის, რომ უბრალოდ წამოვიდა მაიმუნისგან, ან ადრე იყო მაიმუნი, მერე ადამიანი გახდა, ან მაიმუნი ბიძაშვილი ყავს ადამიანს, ან აი მსგავსი, არა, ადამიანი თავადვე არის მაიმუნი თანამედროვე კლადისტიკური სისტემით. აი იგივენაირად როგორც ჟიგულიც და ფერარიც ორივე არის მანქანა. იგივენაირად ადამიანის და შიმპანზეს და არ ვიცი ორანგუტანის ყველანი არიან მაიმუნები. თუ ამას არ ეთანხმები, მაშინ უბრალოდ არ გესმის სიტყვა მაიმუნი რა ჯანდაბას ნიშნავს. და მაშინ უნდა წახვიდე და ეკამათო ხალხს, ვინც აი ამ ცხოვრების კლასიფიკაციით არის დაკავებული. სიტყვა მაიმუნს სხვა განმარტება არც აქვს, და რა განმარტებაც აქვს, ამ განმარტებას ადგენს კლადისტიკური სისტემა და სხვა არავინ და არაფერი. ამიტომ თუ არ მოგწონს, ან თუ მიგაჩნია, რომ ადამიანი მაიმუნი არ არის, უბრალოდ არ გესმის ეგ სიტყვა რა ჯანდაბას ნიშნავს პირველ რიგში. კაცი, არსება, რომელსაც ყველაზე დიდი გავლენა ჰქონდა კაცობრიობის კურსზე. ადამიანი, რომელმაც დაიპყრო დედამიწა და გახდა მთავარი ცხოველი. რომელმაც შექმნა ფილოსოფია, მეცნიერება, არქიტექტურა, ცივილიზაცია მთლიანი და ასე შემდეგ. მაგრამ რატომ არის ეს ცხოველი ასეთი დიდებული? რაში იმალება? სად არის საიდუმლო? და საიდუმლო არის მის ღრმა და დიდ წარსულში. პატარა გაფრთხილება, კონკრეტულ სიტყვებს განზრახ გამოვიყენებ არასწორად, იმის გამო, რომ უბრალოდ ყველა ადამიანისთვის იყოს გასაგები, რა ჯანდაბაზე მიდის საუბარი. ერთ-ერთი შეიძლება იყოს ქალი კაცი, მდედრი მამრი, ამას ერთნაირად გამოვიყენებ, გაიგონებ ქალს, მდედრს, კაცს, მამს და ასე შემდეგ. ანუ საუბარი არის მარტივ რამეზე, ფუჩუკებზე და ჭუჭუკებზე, ხო ხდები? ხ და ხ, ლურჯი და ვარდისფერი, ასე გაიგე. ხო და რა მოხდა? ერთ დროს, როდესაც ეს არსებები ხეზე იჯდნენ და ჭამდნენ ძირითადად ხილს და თხილს და შემდეგ ამ ყველაფერს ხეებიდანვე კუკავდნენ ძირს, რატომ მოხდა, რომ უცებ ჩამოვიდნენ, დიეტა შეიცვალეს, ხორცის მჭამელები გახდნენ და დაიწყეს ნადირობა? რატომ გააკეთეს ასეთი რამე? საინტერესოა არა? იმიტომ რომ რეალურად ეგ ხო იდიოტური იდეა არის. წარმოიდგინე, ჩამოდიხარ მიწაზე და ცდილობ რომ დაუპირისპირდე ლომებს, არ ვიცი, მონადირე ძაღლებს და ასე შემდეგ, ანუ რეალურ მკვლელ ცხოველებს. და შენ არც ამისი ინსტრუმენტები გაქვს, არც კლანჭები, არც კბილები, ანუ დაუცველი ხარ, ძალიან სუსტი არსება ხარ. მაგრამ მაინც რატომ? ანუ ხო დებილური აზრი არის, ანუ ადამიანი მართლა, ანუ დღესაც კი სუსტი არის. მაგრამ
მაგრამ საქმე იმაშია, რომ ადამიანს ჰქონდა ის ერთი რამ, ის, რაც დღეს თითქმის აღარავის აღარ აქვს. და ეს არის ტვინი. ადამიანს დასჭირდა, რომ გამოეყენებინა მისი ტვინი. Ну, შემდეგ თვითონ თავის ქალამ შეშუპება დაიწყო და ინტელექტიც გაიზარდა, ეგ სხვა თემა არის. მაგრამ ერთადერთი გადარჩენის გზა იყო ტვინის გამოყენება, ტვინის დაძაბვა. ამიტომ რომ, ну, რეალურად მონადირე ძაღლიც კი ერთ-ერთზე ადამიანს დიდი ალბათობით მოკლავდა. თან მალევე. ხო და გარდა იმისა, რომ ანუ ტვინის გამოყენება იყო საჭირო, ასევე საჭირო იყო კოოპერაცია და გუნდური მუშაობა, იმიტომ რომ ერთი ადამიანი რამდენიც არ უნდა ეფიქრა, რამდენიც არ უნდა მოეტვინა, მაინც ვერ გაუმკლავდებოდა იმ ტაცებელ ცხოველებს. და ნადირობა არ იქნებოდა არანაირად პროდუქტიული. შემდეგ, როდესაც ეს ცხოველი დაიხვეწა როგორც მონადირე, ამან გამოიწვია ბევრი ცვლილება. ერთ-ერთი არის საჭმლის გაყოფის კონცეფტი. რატომ? იმიტომ რომ რასაც მოინადირებდნენ, იმას ის იყო ძალიან ბევრი საჭმელი, ეგრევე ვერ შეჭამდნენ და თან საკმარისი იყო მთლიანი ტომისთვის. და დაიწყო ეს საჭმლის გაყოფის პროცედურად, кейფი, რაც კიდათ ის დაარქვით, დაიწყო ეს გაყოფა, რაც მთლიანად უცნობი კონცეფტი არის ხეზე მჯდომი მაიმუნისთვის. იმიტომ რომ აი ბოსტნეულს რაც ხოველებიც ჭამენ, ეგენი ძირითადად არავის არაფერს არ უყოფენ, დაითრევენ საჭმელს, ეგრევე შეჭამენ, ანუ ეგ კონცეფტი მანამდე არ არსებობდა. მაგრამ მაინც კაცი აქ რა შუაში არის, აქ ხომ საუბარი ზოგადად ადამიანებზე არის. Ну, მაგნაწილზე ნელ-ნელა გადავდივართ. ნელ-ნელა. აი, როდესაც დაიხვეწა ეს ცხოველი კაცი როგორც მონადირე, აი მან დაიწყო განსხვავება ქალისგან, მენტალური, პიროვნული და ასევე ფიზიკურიც. ხო და რადგანაც ნადირობა ძალიან საშიში საქმე იყო და ქალები ზედმეტად ძვირფასები იყვნენ რეპროდუქციული თვალსაზრისით, ქალები აღმოჩნდნენ საზოგადოების ცენტრში, სადაც დაიხვეწნენ საერთო სხვა რამეებში. აი, დედობრივ და რაღაცა სხვა საკითხებში. ხოლო კაცი ამ პერიოდში ლაშქრობდა, რისკავდა, რაღაცა გამბედავი რაღაცეებით იყო დაკავებული, ნადირობდა მთელი ამბები. და ნუ სხვა და სხვანაირად განვითარდა ეს ორი ცხოველი. ერთი და იგივე სახეობის. კაცებს იმის გამო, რომ ფიზიკა ქალზე მეტად სჭირდებოდათ ნადირობისთვის და მსგავსი საქმიანობისთვის, ერთ-ერთი ცვლილება მსგავსი, რაზეც წეღან საუბრობდი, იყო ის, რომ კაცებს მოუწიათ აი ცხიმის დეპოზიტების დათმობა. რაც, როგორც ვიცით, აი ქალი რო ავიღოთ საშუალო და საშუალო კაცი, ქალი ყოველთვის უფრო ცხიმიანი არის და ეს საჭირო იყო. და ალბათ ახლაც არის რაიმე უგაბო გაქვეყნებში. რისთვის? იმისთვის, რომ უცებ საჭმელი გაწყდა, აღარ მოიპოვება საჭმელი და ქალს ეს ცხიმები ჭირდება იმისთვის, რომ აი მაგ პერიოდში შეეძლოს რომ გადარჩეს და თავისი ცხიმები შეჭამოს. ცხოველი კაცი იმის მიუხედავად, რომ ფიზიკურად ძლიერი არის და ერთსამით მოდი დაუნებისთვის დავაკონკრეტებ, რომ საუბარი არის საშუალო კაცზე, საშუალო ქალზე, საშუალო. გამონაკლისები არსებობს, კი, ყველგან ყოველთვის, მაგრამ გამონაკლისები წესს არ ადგენს, მადლობა ყურადღებისთვის. ხო და იმის მიუხედავად, რომ კაცი ფიზიკურად ძალიან ძლიერი არის, ამავდროულად ის არანორმალურად სუსტი არის, განსაკუთრებით, არ ვიცი, საშვილოსნოდან მოყოლებული 8 წლამდე. მაგრამ სუსტი რაში? იმაში, რომ ვირუსები და დაავადებები ბევრად რთულად გადააქვთ ვიდრე ქალებს. აი რო აიღო მაგალითად 4 წლის გოგო და 4 წლის ბიჭი და ორივეს რაიმე ვირუსი შეუშვა, რაიმე დაავადება, ისეთი ცოტა მომაკვდინებელი რო იყოს, თუ ამ ორიდან ერთ-ერთი გადარჩა, იცოდე რომ ეგ ბიჭი ნამდვილად არ იქნება. და ეს იმასთანაც არის დაკავშირებული, აი შობადობასთან ბიჭების, რატომ იბადება ცოტა ბიჭი და მეტი გოგო. ეგეც იგივე სისუსტე არის, როდესაც საშვილოსნოში აი ტოქსიკურ გარემოს ვერ უკაჩავენ, ვერ უძლებენ, აი ტოქსიკურ ფემინურ გარემოში კვდებიან ბიჭები და მაგის გამო უფრო მეტი გოგო იბადება. ეს არის ახსნა. ან ჩემი თეორიაც მინდა წარმოადგინო, ჩემი თეორია იმაში მდგომარეობს, რომ აი ბიჭები როდესაც საშვილოსნოში ფხიზლდებიან და რაღაცა ხედავენ, რომ რაღაცა ტოქსიკურ ფემინურ გარემოში არიან, თვითონ ფემინში, ქალში, ფიქრობენ რომ არ ღირს ასეთი ცხოვრება და თავს იკლავენ და მაგიტო იბადება ნაკლები ბიჭი. იმიტომ რომ თან დებილები არიან, მაშინ არ იციან რომ ცხრა თვე გავა და მორჩა მერე პატრიარქატი და წავიდა. სხვა მაიმუნებისგან განსხვავებით კაცებმა გამოიმუშავეს ორი სექსუალური სტრატეგია. პირველი არის ეს კავშირის ფორმირება და დაწყვილება კონკრეტულ მდედრთან და ეს არ გეგონოთ რაღაცა კულტურული რაღაცა ისეთი, არა, ეს არის მკაცრად ბიოლოგიური ხარისხი. ეს არის ანუ მთელი ფიზიოლოგიური პროცესი, რომელიც იწვევს არანორმალურ ცვლილებებს, ანუ ეს არ არის ცრუ, ეს არ არის რაღაცა კულტურის პროდუქტი. თან ეს ცვლილებს შორის კავშირის შექმნის პროცესი იმდენად ძლიერია,
რომ ხშირად თანახმა არიან, არ ვიცი, ტანჯვაზე, სიკვდილზეც კი, ვიდრე ის, რომ უბრალოდ მიატოვონ ან დათმონ თავიანთი პარტნიორი. ევოლუციურად ეს წყვილების ფორმირება აიხსნება მარტივად. პატარა ტომებში ქალების გადანაწილება. მორჩა, მადლობა ყურადღებისთვის. და ნუ ეს რას ნიშნავს ახლა? შეხედე, ადამიანს არ შეეძლო მარტო ნადირობა და მან ანუ გუნდური მუშაობა იყო გადამწყვეტი აი ამ ახალ რეალობაში. ანუ მაგის გარეშე ჩამოიშლებოდა მთლიანი სტრუქტურა აი ამ ახალი საზოგადოების და აი ამ ახალი ადამიანის რეალობის და წარმოიდგინე ახლა ტომის ლიდერს, რომ ყველა ქალი თავისთვის მიეთვისებინა. რა მოხდებოდა? ის მოხდებოდა, რომ აღარავინ დაკავდებოდა ამ გუნდური მუშაობით, რაც ვიმეორებ, რომ გადამწყვეტი იყო ადამიანების გადარჩენისთვის იმ ახალ რეალობაში, სადაც გახდნენ მონადირეები და ასე შემდეგ. და შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ეს ტორტის ნაჭრები კარგად გადანაწილებულიყო ყველაზე. ასევე მეორე უდიდესი პლუსი, რაც ამ წყვილების ფორმირებას მოჰყვა, ის იყო, რომ ბრახ, შვილებმა იცოდნენ თავიანთი მამა ვინ იყო. და ამ დედობრივ მზრუნველობას დაემატა მამობრივი მზრუნველობაც, რასაც ბევრი მიზეზი აქვს, რატომ იყო საჭირო და ასე შემდეგ. მაგრამ ეს იმას შვებოდა, რომ უზრუნველყოფდა ბავშვის კეთილდღეობას და უფრო მეტად დაცული იყო ამით ბავშვი. და ვიცი ახლა, რასაც სიტყვი რო აბაშავებიო და სირცხვილი შენ რასიზმისთვის, ანუ უნდა დაიგმოს ეს ნაგავი. არ ყოფილიყო თეთრი კაცი და იქნებოდა მშვენივრად ლამაზი შავი ოჯახები. მაგრამ მაინც რა საჭირო იყო ევოლუციურად, რომ კაცი გამხდარიყო მამაც? რა საჭირო იყო? და ნუ პასუხი მარტივია. საჭიროება იქიდან გამომდინარე იყო, რომ მაიმუნებისგან, სხვა მაიმუნებისგან განსხვავებით, ადამიანის ბავშვი იყო არანორმალურად რთული მოსავლელი, არანორმალურად დაუცველი და ზოგადად არანორმალურად დებილი, რელატიურად დიდი ხნის მანძილზე დაბადებიდან. იმიტომ რომ ნუ სხვა მაიმუნს რო შეხედო, იმას ეგრევე დაიბადება მალევე შეუძლია, რომ რაღაცას მიახტეს, სადღაც აცოცდეს, სადღაც გაიქცეს, საფრთხის შემთხვევაში ეგრევე დედასთან გაბრუნდეს, მაგრამ ადამიანის ბავშვზე არ შეუძლია. ამიტომ საჭიროა, რომ ორნი იყვნენ, ანუ მარტო ქალი ვერ გაუძლებდა ამ ყველაფერს. ზედმეტად რთული პროცესი არის ბავშვის მოვლა და აღზრდა. და ისე რომ ყოფილიყო, რომ ბავშვი მარტო დედებზე ყოფილიყო, ბავშვის აღზრდა, მაგ შემთხვევაში დიდი ალბათობით იგივენაირად ჩამოიშლებოდა მთლიანად საზოგადოების სტრუქტურა და გადარჩენის რეიტიც უბრალოდ დაეცემოდა, აი როგორც იმ შემთხვევაში, თუ ეს ფორმირება წყვილებს შორის არ მოხდებოდა და ლიდერს რომ გადაენაწილებინა, უბრალოდ დაეტოვებინა თავისთვის ყველა ქალი. ეს რა თქმა უნდა არ არის უნიკალური ადამიანებისთვის, ფრინველიც არის ზოგი, სადაც მამრი ასევე მამაც არის და ეხმარება მდედრს აი ამ აღზრდის პროცესში, აი ამ რეპროდუქციულ პროცესში. მაგალითად, მამრი ხშირად აჩდება, ენაცვლება მდედრს და აჩდება კვერცხებს, რომ გაათბოს ეს კვერცხები, სანამ გამოიჩეკებიან ინკუბაციისთვის, რაც საჭირო არის. მამრი ხშირად აჩდება ამ კვერცხებს, რომ არ დააჩდეს მდედრი მოკვდებოდა და შესაბამისად ვერც გამრავლდებოდნენ, ვერც გადარჩებოდნენ. ამიტომ ეს არ არის ნამდვილად რაღაცა უნიკალური ადამიანისთვის. და ახლა კაცის მეორე სექსუალური სტრატეგია, რომელიც მდგომარეობს შემდეგში. და ეს ძალიან პრიმიტიული არის, მარტივი გასაგები. ეს ის არის, რომ როდესაც შეძლებს და სადაც შეძლებს, მაქსიმალურად გაავრცელოს თავისი ნაყოფი. მაქსიმალურად მორწყას მიწა თავისი ექტოპლაზმით. და აქ არა აქვს მნიშვნელობა, მდედრი აუცილებლად მისი ოჯახის წევრი იქნება თუ არა, შეიძლება უცხო იყოს, რომელთანაც არც კავშირი აქვს რაიმე, და რომელიც შეიძლება რომ ცხოვრებაში ვეღარ ნახოს. და კი, ერთი შეხედვით, ეს დიდი რისკის ქვეშ აყენებს იმ ბავშვს შემდეგ, რომელიც უმამოდ გაიზრდება, იმიტომ რომ წესით ვერ უნდა გადარჩეს, წესით უნდა მოკვდეს და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ სრული უშანსობა მაინც არ არის მანდ, იმიტომ რომ დედრს შეუძლია, რომ მაგალითად სხვა მამრს დააჯეროს, რომ ეს მისი შვილი არის, თუნდაც იმ მამრს, რომელთანაც კავშირი ჰქონდა, რომელთანაც პროცესი მიმდინარეობდა ამ კავშირის ჩამოყალიბების, ვისაც AK დანიშნული იყო, ნუ მაშინ ეგ რაჯანდებასაც არ უნდა ნიშნავდეს, თუნდაც იმას რომ მოატყუოს, ნუ უღალატა რაღაცა და იმას ეუბნება, რომ შენი შვილია. ანუ მთლად უშანსობა არ არის მაგ შემთხვევაში. და ეს ორივე
სტრატეგია ერთნაირად განვითარდა და ერთნაირად აქტუალური არის დღესაც. ანუ არ გეგონოთ, რომ სადღაც გაქრა ეს ორი სტრატეგია, ან რომ ერთი მეორეზე მეტი არის, ან რაიმე მსგავსი. კი, ძირითადად კი ეს დაწყვილება და ეს ერთზე და ეგ ყველაფერი კი მაღლა არის იერარქიულად, მაგრამ ორივე თანაბრად აქტუალური არის. იერარქია სხვანაირი არის, მაგრამ ორივე რეალური არის, ორივე აქტუალური არის, არ შეცვლილა ეს და უახლოესი კაიხანი არც შეიცვლება. ნუ აქ ალბათ ჩნდება კითხვაც, რომ რატომ დაკავდება მდედრი სხვა მამრთან უთქმელით და უხსენებელით, როდესაც უკვე დაწყვილებული არის და უკვე ყავს პარტნიორი, რომელიც მას დააორსულებს, ხო? ანუ რატომ გარისკავს ასე? რატომ მოიქცევა ასე? დესმონდ მორისის და არამხოლოდ მის თანახმად, ქალები ბიოლოგიურად არიან დაპროგრამირებულები, რომ კაცები მამრები შეაფასონ ორი კრიტერიუმით. პირველი არის ის, თუ რამდენად შეუძლია მას მამრს ზრუნვა, რაც გულისხმობს, რომ აი მასზე როგორ იზრუნებს შვილებზე, რამდენად შეუძლია საჭმლის შემოტანა და ეს ზრუნვა რაც არის. და ეს რადიკალურად განსხვავდება მეორე კრიტერიუმისგან, რადიკალურად. მეორე კრიტერიუმი არის ფიზიკური. როგორ გამოიყურება მამრი იმხრივ, რომ რა გენებს, როგორი შვილი ეყოლება, მაღალი, ძლიერი, დაკონთული, ლამაზთვალებიანი და ასე შემდეგ. ხო, და საუკეთესო ვარიანტში მდედრის პარტნიორი უნდა იყოს ის, ვისაც შეუძლია თან ზრუნვა და თან ფიზიკაც რომ აქვს, ანუ სასურველი გენები, რომელიც ვიზუალურად გადავა. ხვდებით? და ამ შემთხვევაში მდედრს ნაკლები ცდუნება ექნება. მაგრამ თუ მდედრმა არჩია პარტნიორი იმის გამო, რომ იმ კონკრეტულ მამრს კარგად შეუძლია მასზე ზრუნვა, მან სერიოზულ ტრაქში არის ყველაფერი. სერიოზულში. და მან იქნება უდიდესი რისკი, რომ დედრი ვერ გაუძლებს ცუნებას და გარისკავს. გააკეთებს რაღაცებს ურთიერთობის მიღმა. და ისე თუ დააკვირდებით, ყველაზე ფსიქოპატი მდედრები, რომელიც ხშირად რისკავენ და ურთიერთობის მიღმა რაღაცას აკეთებენ, როგორც წესი არიან დაბალი ერთგვარი გვაჯუკელები. ხო ხვდები? გვაჯუკელები. რატომ? იმიტომ რომ, ნუ, წამზომი ჩართულია, ხო ხვდები, გენებს გადაცემა უნდა, იმიტომ რომ იმ გვაჯუკელა გენების გადაცემა არ უნდა. შესაბამისად, საუკეთესო ვარიანტს ეძებს და საუკეთესო ვარიანტს ეძებს ძალიან ისე გაცოფებულად და აი ფსიქოპატივით, ხო ხვდები? ან საჭირო არის, რომ მაქსიმალურად კარგი გენი გადასცეს, რომელიც აანაზღაურებს მის გვაჯუკელობას და თან მეტიც იქნება. მაგრამ სანამ ამაზე საუბარს დავასრულებთ, ალბათ კარგი კითხვა ჩნდება, რომ ევოლუციურად აი ეს დაწყვილების კავშირი, აი ეს კავშირი ზოგადად, რატომ არ არის სამუდამო და სრული? როგორც მაგალითად ზოგ ფრინველში, როდესაც ერთი კვდება, მეორე სამუდამოდ სინგლი რჩება და მორჩა. ადამიანების შემთხვევაში რატომ არ არის ეგეც სამუდამო? რომ აი მორჩა დაწყვილდნენ და ეგ არის სამუდამო. იმიტომ რომ ადრე კაცები ნადირობის დროს მალე ძაღლდებოდნენ და ასევე ქალებიც დიდი სირთულეები ჰქონდათ მათ მშობიარობის იმის გამო, რომ ნუ ერთ-ერთი მიზეზი ისიც არის, რომ ახალი ვერტიკალური პოზა მიიღო მაგ პერიოდში სახეობამ, რამაც ბევრად რთული გახადა მშობიარობა და ხშირად მშობიარობის დროსაც კვდებოდა ქალი და ორივე მარტივად ძაღლდებოდა. და ეხლა წარმოიდგინეთ ესეთი მარტივად ჩაძაღლებადი ორი ადამიანი. ერთი კვდება და მეორემ კიდე უნდა იცხოვროს. ანუ ესეც რა თქმა უნდა უუნარობა, რომ ახალი კავშირი შეექმნათ ან დაემყარებინათ ვიღაცასთან, ეს რა თქმა უნდა ცუდად იმოქმედებდა საზოგადოებაზე, ყველა რომ სინგლი დარჩენილიყო მას შემდეგ, რაც პარტნიორი მოკვდებოდა და პარტნიორები ხშირად კვდებოდნენ, ეს დიდ ქაოსს გამოიწვევდა და საბოლოო ჯამში ტომი ვეღარ გადარჩებოდა, ჩამოიშლებოდა საზოგადოება. ამიტომაც ევოლუციურად უკეთესი იყო, რომ აი მოკვდა ერთი, კაი, დაიტირებ ისა ესე რამე რუმე, უიდე და რა მოხდა და შემდეგ ხელახლა დაწყვილება. მოკლედ, თქვენთან იყო პროვოკატორი და თქვენ იყავით პროვოკატორთან და ვეცადე, რომ ეს ისედაც ძალიან მარტივი მასალა, უფრო კარგად დამეღეჭა და ისე ჩამედო თქვენთვის პირში. გამოიწერეთ არხი
და კომენტარებით, ლაიქებით და ასე შემდეგ მიმანიშნეთ, თუ გინდათ რომ ამისი მეორე ნაწილი გამოვიდეს, ან საერთოდ სხვა ნაწილი, პარალელური ნაწილი, რომელიც იქნება უკვე შიშველ ჰალზე. ხო და პროექტი.